კავკასია უკვე 30 წელზე მეტია საქართველოში და სამხრეთ კავკასიის რეგიონში მუშაობს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ქალების გაძლიერება, იმიტომ რომ ქიას მისია არის სოციალური უთანასწორობის და სიღარიბის შემცირება. ქალების მონაწილეობის გარეშე ამას ვერ მივახცემ, იმიტომ რომ სოციალური უთანასწორობა თვით ის რომ ქალები არ არიან ჩართული ეკონომიკურ საქმიანობაში, ან ნაკლებად არიან ჩართული, არათანაბრად არიან წარმოდგენილი. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი ქალების ეკონომიკური უსაფრთხოების გაძლიერება და მათი მეწარმეობის ხელშეწყობა, იმიტომ რომ ამ გზით ჩვენ რეალურად ხელს უწყობთ სიღარიბის დაძლევას და სოციალური უთანასწორობის შემცირებას. რაც შეეხება ამ პროგრამას, ეს არის სრულიად განსხვავებული და უნიკალური იმ კუთხით, რომ კიდევ უფრო მეტად პარტნიორობთ კერძო სექტორთან და ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია არის აქ წარმოდგენილი, მაგრამ ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში ამ ხელა მსხვილი პროექტი ნაკლებად განხორციელდა სამხრეთ კავკასიის რეგიონში, სადაც რეალურად კერძო სექტორთან თანამშრომლობთ არა მარტო საქართველოში, არამედ სომხეთსა და აზერბაიჯანში და ძალიან ბევრი კომპონენტი გვაქვს გადმოღებული ქეას გლობალური პროგრამებიდან, რაც ითვალისწინებს ფინანსურ ინსტიტუტებთან მუშაობას იმისთვის, რომ ტექნოლოგიებზე და ფინანსურ პროდუქტებზე ხელმისაწვდომობა გახდეს კიდევ უფრო მეტად ხელმისაწვდომი ქალებისთვის, ასევე სამეწარმე უნარების კუთხით კიდევ უფრო მეტი შესაძლებლობები შევქნათ და ზოგადად შევქნათ ახალი შესაძლებლობები ბიზნეს ურთიერთობებში და ბიზნეს კავშირებში ქალი ლიდერების მონაწილეობით. ეს არის განსხვავებული, რაც შემოგვაქ ამჟამად ამ პროექტი და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ წარმატებული იქნება და დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებული იქნება, იმიტომ რომ ესეთი ძლიერი პარტნიორი ყავს და ქალი მეწარმეების და ქალი ბიზნესმენების ჩართულობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. რატომ აგრძელებთ ხოლმე ჩვენი მხრიდან? ჩვენი ფედერაცია დღეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ ძლიერად არის წარმოდგენილი დაკომპლექტებული ლიდერი ბიზნესში მოღვაწე ქალებისგან, 100 წევრამდე ვაწევრიანებთ და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ქეას და ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტს, რომ სწორედ ჩვენი პარტნიორობა იქნა, ესე ვთქვათ, არჩეული, რაც ნიშნავს იმას, რომ უფრო საქმიანი და კონკრეტული იქნება ყველა ის ნაბიჯი, რომელსაც ჩვენ ერთობლივად გადავდგავთ სოფლად მცხოვრები, რეგიონში მცხოვრები ქალების ეკონომიკური გაძლიერებისთვის. ეს მოიცავს პირველ რიგში შესწავლას, კვლევას, ბიზნეს გარემოსზე ადაპტირებას, რამდენად ვთქვათ, ესა თუ ის სუბიექტი სწორად არის ჩართული ბიზნეს საქმიანობაში, ან უნდა რომ ჩაერთოს და ვთქვათ, რამდენად არის ესა თუ ის ბიზნესი მომგებიანი, ან არის თუ არა საერთოდ ბიზნესი დასაწყები. ჩვენ გავაკეთებთ ამის შესწავლას, შემდეგ რა თქმა უნდა ჩვენი გამოცდილება და ჩვენი ეს ეგრეთ წოდებული networking-ი, რასაც ქვია, იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი, რომელიც ეს მოვახდენთ ამ ქალების გადამზადებას, ტრეინინგების ჩატარებას, ჩვენი წევრების ჩართულობით მოხდება უფრო კონკრეტულად დაკვალიანება ყველა იმ წევრის, თუ სად უნდა მოხდეს ფინანსებზე ხელმისაწვდომა, რომელი საერთაშორისო ბაზარი ან ადგილობრივი ბაზარი არის უფრო ხელმისაწვდომი ამა თუ იმ ბიზნესისთვის და მაქსიმალურად შევეცდებით ამ ქალების რეალურად ეკონომიკურ გაძლიერებას, მათ დაკავშირებას კონკრეტულ ბიზნესებთან და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც ერთ-ერთი უდიდესი გამოწვევაა სომხეთის და აზერბაიჯანის მხარეს. ჩვენი ანალოგიური ბიზნეს ფედერაციებთან ჩვენ გვაქვს ურთიერთობა, თუმცა ეხლა უფრო ერთმაგიდასთან შევეცდებით დავსხდეთ და გავხსნათ ეს სავაჭრო, ესე ვთქვათ, საერთაშორისო სავაჭრო ქსელი, სადაც მოხდება ქალ მეწარმეთა ერთმანეთთან დაკავშირება. როგორც წესი ცნობილია, არამხოლოდ საქართველოში, არამედ სოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში, რომ ქალთა სოლიდარული ჯაჭვი არის ძალიან ეფექტური ნებისმიერი ბიზნეს საქმიანობისთვის და ეს ჩვენმა ფედერაციამ არაერთხელ დაამტკიცა, თუნდაც კოვიდის პერიოდში, როდესაც ნამდვილად ერთმანეთის პროდუქტის ყიდვებით ვიყავით დაკავებულნი. ამიტომ ყველა ის გამოცდილება, რომელიც დაგროვდა მცირე და საშუალო ბიზნესის ჩვენი წევრების მეშვეობით, მოხდება, ჩვენ გეგმავთ 1600 ქალამდე, 1600 ქალამდე და ვთქვათ მიღწევას და გეგმავთ ამ ცოდნის ჩატანას თითოეულ მათთანამდე, რაც ძალიან ეფექტური იქნება ჩვენი აზრით უკვე მათი გაძლიერებისთვის. რატომ სოფლად მცხოვრები ქალები, რა მიზნით და ასე ვთქვათ რა კრიტერიუმებით შეირჩა კონკრეტულად ვთქვათ რეგიონში მაცხოვრებელი ქალები? ზოგადად ქიასთვის და განვითარების პროგრამებისთვის ყოველთვის არის პრიორიტეტული სოფლად მცხოვრები ქალები, იმიტომ რომ მათ უფრო ნაკლებად მიუწვდებათ ხელი რესურსებზე, აქტივებზე, ინფორმაციაზე და ახალ შესაძლებლობებზე. ამიტომ არის ყოველთვის ქიასთვის სოფლად მცხოვრები ქალები პრიორიტეტი. გარდა ამისა, ვიცით ასევე მონაცემებით, რომ სიღარიბეში კიდევ უფრო მეტი ქალია ცხოვრობს ვიდრე მამაკაცი და ასევე სოფლად მცხოვრები ქალებიც უფრო მეტად მოწყვეტები არიან ვიდრე ურბანულ სივრცეში და ურბანულ არეალში მცხოვრები ქალები.
გარდა ამისა, მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც ახსენა ჩვენმა პარტნიორმა, არის ის, რომ ამ ახალი პროგრამით ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ის პატარა მშვიდობის მარცვლები დავთესოთ. ხო, ჩვენ ვიცით რა არეალში, რა კონფლიქტურ სიტუაციაში და რა კონფლიქტურ რეგიონში ვცხოვრობთ და როგორ იზრდება დაძაბულობის კერები სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის. ასეთ სიტუაციაში ყოველი ახალი შესაძლებლობა, ეს არის ახალი აგური მშვიდობის მშვენებლობისთვის და უსაფრთხოების მშვენებლობისთვის. იმიტომ რომ ქეას აქვს სხვა ტრანსრეგიონალური პროგრამები ახალგაზრდებზე, ქალების ჩართულობაზე მიმართული და ამ გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ ეს ხალხთა შორის კავშირები ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ეს პატარ-პატარა აგურებად ვაშენოთ უსაფრთხოება და მშვიდობა. თქვენ ახსენეთ 1600-ამდე ქალის მხოლოდ საქართველოდან თუ საერთო ჯამში და რა კრიტერიუმებით ხდება ამ ქალების ჩართვა? შესაძლოა ვთქვა, სურვილი უფრო მეც ჰქონდეს, როგორ ხდება მათი შერჩევა? კი, სამივე ქვეყანაში არის ეს 1600 ქალი, მაგრამ ჩვენ ვქმნით ახალ ინოვაციურ პლატფორმას ჩვენს პარტნიორებთან ერთად, საგანმანათლებლო პლატფორმას, რომელიც რეალურად შესაძლებლობას მიცემს 1600-ზე მეტ ქალმა ისარგებლოს ახალი რესურსებით, ისწავლოს მეწარმეობა, მიიღოს კი დამოუკიდებლად უკვე პროგრამის დასრულების შემდეგ, თუმცა ყველა პროგრამას აქვს თავისი ბიუჯეტი და შეზღუდვები, ალბათ ჯობია რომ რეალისტური მიზნები ავიღოთ და რეალურად შევძლოთ ამ 1600 ქალი დახმარება. რაც შეეხება შერჩევას, შერჩეული ყავს სამიზნე არეალები გვაქვს მონიშნული. სამივე ქვეყანაში კახეთი გვაქვს და საქართველოში აღებული და შესაბამისად ამ რეგიონით შემცხოვრებ ქალებს ექნებათ ამ პროგრამაში ჩართვის შესაძლებლობა. რა თქმა უნდა, კრიტერიუმები იქნება სხვადასხვა. ერთ-ერთი ალბათ მთავარი იქნება, ვისაც აქვს მეწარმეობის სურვილი, იმიტომ რომ არა მარტო მოკვეთი ან დამწყები მეწარმე, მაგრამ ალბათ мотиваცია იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პროგრამა იწყება და ყოველას მერე გრადობის პრობლემა აქვს და ვეცდებით რომ შევარჩიოთ ისინი პარტნიორებს, რომელიც გადარჩება და იქნება წარმატებული ამ პროექტის ფარგლებში. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ქეთი მაღნიშნა ბიუჯეტის სწორად განკარგვა იმისთვის, რომ ეფექტი მივიღოთ. ჩვენ მაგალითად რამოდენიმე ხნის წინ მქონდა ასეთივე ეგრეთ წოდებული calls ვეძახით და დაახლოებით 5000-მა ქალმა, მე ამის აღნიშნვა მინდა, რომ 5000-მა ქალმა საქართველოს რეგიონიდან შეავსო განაცხადი სურდა ფინანსებზე ხელმისაწვდომა, რაც ჩვენთვის არის мотиваცია, რომ უამრავი ადამიანი დღეს საქართველოში, განსაკუთრებით რეგიონში, მზად არის, რომ შეისწავლოს ახალი ცოდნა, თავისი იდეა აქციოს რეალურ ბიზნესად და სწორედ ამაში დავეხმარებით ამ პროექტის ფარგლებში, რამდენად სწორად დაუვარცხნით და დაულაგებთ, ვთქვათ, მივცემთ მიმართულებას, მივცემთ შესაბამის ბაზრებზე ინფორმაციას. შეიძლება იყოს შემთხვევები, როდესაც ვთქვათ, საერთოდ აზრი არა აქვს ამ თუ იმ ბიზნესის კეთებას და ამაზე კონსულტაციაც კი იყოს იმ დროს სწორი და საქმიანი. არაერთი ბენეფიციარი იყოს ჩვენს ფედერაციას, ბევრ რეგიონში ჩაგვიტარები ანალოგიური, ასე ვთქვათ, შეხვედრები და საკმაოდ ეფექტურია, როდესაც უფრო გამოცდილი ადამიანები შენს იგივე თავის გადადგმულ შეცდომებზე შენს გიზიარებენ ცოდნას და ეს ყოველთვის ეს სწორად აქვს მიგნებული ქეასაც და ამ პროგრამას, ესე ვთქვათ, პარტნიორი, ალბათ ჩვენ ამიტომაც მოხდით ამ პროექტის პარტნიორებად, რომ სწორედ ეს გამოცდილება, გავლილი გზა და უფრო სწორი და ეფექტური ნაბიჯების გადადგმაში უფრო მიზნობრივად, შეიძლება ჩვენ შევარჩიოთ 5000 ქალი, მაგრამ 1600-ზე გავრცელდეს ეს საბოლოო ჯამში, მაგრამ უფრო მიზნობრივად კონკრეტიკამდე მივიყვანოთ, შევქმნათ, გავაძლიეროთ ან ძალიან გავაფართოვოთ ის ბიზნესები, რომელსაც ეს ქალები სოფელში, ესე ვთქვათ, საქმიანობენ. ერთ დავამატებით, თუ შეიძლება, ეს არ ეს 1600 არის პირდაპირი მოსარგებლე, ასე ვთქვათ. თუმცა ამ ციფრების მიღმა ჩვენ ვაპირებთ იმუშაოთ ფინანსურ ინსტიტუტებთან იმისთვის, რომ მათი საბანკო პროდუქტები გახდეს უფრო მეტად მორგებული ქალებზე. ჩვენი კვლევების მიხედვით, რაც დავინახეთ, არის სოფლად მცხოვრები ქალები სარგებლობენ ძალიან დაბალი სასესხო პორტფელით 1000 ლარამდე, მაგრამ იხდიან ძალიან მაღალ საპროცენტო განაკვეთს. ერთ-ერთი სამუშაო ჩვენი იქნება იმისთვის, რომ ვიმუშაოთ ბანკებთან და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებთან იმისთვის, რომ მაქსიმალურად შევცადოთ, რომ ან საპროცენტო განაკვეთი დავწიოთ, ან შევამციროთ ის მოთხოვნები, რაც აქვს პოტენციურ ქალ მეწარმეებს და ქალ კრედიტორებს, მაგალითად, ქონებრივი უზრუნველყოფის მოთხოვნა, რაც არის ძალიან დიდი ბარიერი ყველა ქალისთვის, რომელსაც უნდა კრედიტი აღება. ეს გარდა ამისა, ასევე ვაპირებთ პრობლემა, რაც მათ აქვთ, კი ბატონო. ვაპირებთ ასევე ციფრული უნარები
ქალების განვითარებას, რაც დავინახეთ არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქალების უმეტესობას 95%-ზე მეტ საქართველოში აქვს წვდომა ინტერნეტზე, მხოლოდ 60% სარგებლობს ონლაინ ბანკინგით. ფაქტიოდ ის 40% არის აუთვისებელი იმ ბანკებისთვის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა მხრივ ვიმუშაოთ, ერთი მხრივ ვიმუშაოთ ქალებთან, ასევე მიუშაოთ როგორც სახელმწიფო პროგრამებთან, ასევე საბანკო ინსტიტუტებთან, იმისთვის, რომ ის პროგრამები, რასაც ისინი წერენ, მორგებული იყოს მაქსიმალურად აი ამ მოწყვლად და სოფლად ცხოვრ ქალებთან. იყოს გამოყენებადი პირველ რიგში.